Ევროპა ან რუსეთი. Როგორ შეაფასებთ მიმდინარე პროცესებს, იმ რეკომენდაციებს, რომლებიც ევროპის მიერ, ევროსაბჭოს მიერ უნდა არის გაცემული და უნდა შესრულდეს? ესე ციგნებში ვერ ჩავალ, რა თქმა უნდა. Ერთს ვიტყვი უბრალოდ, რომ ძალიან ბევრი განცხადებები ჩვენ აი ამ რადგანაც ესეთი მსჯელობა იყო ამ თემაზე, ძალიან ბევრი განცხადებები მოვიძიეთ, რაც გაკეთებული იყო პატრიარქის მხრიდან, საპატრიარქოს მხრიდან, აქ ყოველთვის იყო ხაზგასმული, რომ ქართველი ერის არჩევანს, ეკლესია პატივცემს და რა გარემოებაშიც არ უნდა მოუხდეს ერს ცხოვრება, ეკლესია აღასრულებს თავის სახურებას. ასე იყო ისტორიულად, სრულიად განსხვავებულ საზოგადოებრივ წყობილებებში ეკლესია ასრულებდა თავის სახურებას. ეკლესიის სახურება არის ადამიანის ქრისტესთან მიყვანა და ეს საჭირო არის ყოველთვის. კონკრეტულად ამ შეკითხვაზე პასუხს სცემს საპატრიარქოს და პატრიარქის ბევრი განცხადებები, რომ ჩვენ ერთი კულტურა გვაკავშირებს ევროპასთან და რომ არჩევანი ხალხის არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა პარალელურ რეჟიმში ვისმენთ მეუფე იაკობის განცხადებებს, რომლებიც პირდაპირ აკრიტიკებს, ასე რომ ვთქვათ, სტრატეგიულ პარტნიორებს. ამ ყველაფერს როგორ შეაფასებდი და თუ მიიღებს საპატრიარქო რაიმე სახის ზომებს, რომ ასე ვთქვათ, მაღალი იერარქიის სასულიერო პირები პოლიტიკური განცხადებებით არ გამოირჩევა? ზოგადად ძალიან ხშირად გვაქვს ნათქვამი, რომ ოფიციალური პოზიცია ჩვენი ეკლესიისა განისაზღვრება საპატრიარქოს ოფიციალური პოზიციით და ოფიციალური განცხადებებით. ამა თუ იმ მღვდელმთავარს აქვს თავის შეხედულება და მინდა გითხრათ, რომ ბოლოდროინდელმა მოვლენებმა ბევრ ადამიანს მისცა საქართველოში გულისწრომის საბაბი ჩვენდამი დამოკიდებულების გამო. ჩვენ ვხედავთ, რომ ძალიან დიდი ძალისხმევა ხალხისგანაც და სახელმწიფოსგანაც მიმართულია იმისკენ, რომ დაუახლოვდეთ ევროპას და გეტყვით ბევრი ადამიანის აზრს, რომ განწყობა, გრძნობა უსამართლობისა აი ამ ბოლოდროინდელ განცხადებებში და კომისიის და დასკვნებში და რეკომენდაციებში იყო. თუმცა თქვათ, რომ მოვლენები ერთმანეთს ცვლის და შეიცვლება ესაც და უფრო მეტი რეალობასთან დაახლოებული იქნება პოზიცია. გვაქვს მოლოდინები დეკემბერში? მოლოდინები გვაქვს სასიკეთო.